ქრის გარეშე დარჩენილი მოსახლეობა დახმარებას ითხოვს წნეთის გზატკეცილზე მიმდინარე სამუშაოების შედეგად საკანალიზაციო სისტემის ჭების გაუმართავობის გამო რამდენიმე ოჯახი მძიმე და საშიშ პირობებში ცხოვრობს. გზის ჩანგრევის გამო ადგილზე შეუძლებელია სასწრაფო და სახანძრო სამუშაო ჯგუფების ავტომობილების გადაადგილება. როგორც თავადააცხადებენ, რამდენჯერმე მიმართეს გამგეობას და მერიას, თუმცა მათგან 3 წლის მანძილზე პასუხია მხოლოდ ის, რომ მოლაპარაკებების რეჟიმში არიან. გზა წაიღო, მოხუცებულები არიან. აი და ავანტყოფები არიან, ყავს სასტრაფოს ვერ გამოუძახებთ, აი სულწუნებით ბავშვებით ვართ ხელში და აყვანილები, რომ ვერც თამაშობენ კი არა, რამე მოგწი, სად დავიძინებთ, არ ვიცით. აი არ ვიცით სად წავიდეთ, სად გავათენოთ. მერი ამბობს, რომ აი კი ხო მისარიო. ხო, თუ ხარჯები არიო აქო, დაკავშირებულიო ხარჯებზე არიო, მარტო ჩვენ ამას ვერ გავაკეთებ გამგებელმა თქვა და მერიამ უნდა გააკეთო. ეხა მერია და გამგეობა, რომ უკავშირდებით, რომ მეუნებით, აი მოლაპარაკებაზეა. 3 წელი არიან, მოლაპარაკებაზე არიან. სახლე უკვე საშიში არის სამხარაულიდან და სხვა სველოდები იყვნენ ექსპერტები, საშიში საცხოვრებლად ვარგისუნარი არნია თქო, არა. ну пасохшелодები სამხარაულიდან როცა მოვა დასკმა რა შეეხება რავი არსებული სიტუაციას რავი რითი უშველო უბრალოდ არ ვიცი გამგეობა ამბობს რომ ეს არის GBP-ის ბრალი GBP ამბობს რომ ეს ჩვენი პრობლემა არ არის მოვლენ ერთჯერადად გაასუფთავებენ ამ საკანდიდაციო მილს წავლენ შემდგომ რაღაც 1-3-4 დღის მერე 1 კვირის მერე პირობითად ისევ დაიბიდნება მარტო ეს სახლებია რა და მეორე სახლი სწავლა სულ წაიღო აქედან რა. რას მიწა იყო, კაროჩა არაფერი არ დარჩა რა. მარტო ხვები არის, მეტი არაფერი არ არის რა. რას ვეს გაკეთება, მაგრამ როდის გაკეთება? მაპარი კანალიზაციაში ცხოვრება ძალიან ძნელია.